მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძლება გადმოვიწეროთ ფერადი კლავიატურა Android-ზე. ამისათვის საჭიროა გადავიდეთ ესეთ გვერდზე და გადმოვიწეროთ Keyscape-ის აპლიკაცია. ამ გვერდის ლინკს მოვაყოლებ ამ ვიდეოს კომენტარებში, როცა გადახვალთ, იქნება პირველი კომენტარი, აპინული ლინკი. დააჭერთ ლინკზე და გადახვალთ აი ამ გვერდზე. შემდეგ ჩამოხვალთ ქვემოთ და დააჭერთ Download APK-ის 76 მეგაბაიტი. ამ შემთხვევაში მე გადმოწერილი მაქვს საქართველოს ჩამოტვირთულებში. გადავიდეთ ახლა ჩემ ფაილებში. რათა ვნახოთ ეს გადმოწერილი უკვე ჩემი ფაილები, ჩამოტვირთულები და ახალი ჩამოტვირთული Keyscape-ის აპლიკაცია. გავუშვათ, აქ შეიძლება მოგიგდოთ პარამეტრები, გადახვალთ პარამეტრებში, გააქტიურებთ ჩემ ფაილებს და შემდეგ დააჭერთ ინსტალაციას. დავაჭიროთ ინსტალაციას, გავუშვათ ინსტალაციაზე და დავალოდოთ ინსტალაციის დასრულებას. ინსტალაცია დასრულებულია, მოდი ახლა გავუშვათ, დავაჭიროთ გახსნას და ჩაერთვება უკვე Keyscape-ის აპლიკაცია. ვაჭრეთ გაგრძელებას, შემდეგ მოუნიშნოთ პირველი ფუნქცია და ასევე მოუნიშნოთ მეორე ფუნქციაც, გავაქტიურებთ პირველიც, მეორეც. Ну ეს მეორე არის უკვე ეფექტები, საიდანაც დამატებული არის ეს ფერადი კლავიატურა. აქ არის სფერები, ასევე არის ეფექტები და ეფექტებში უკვე აირჩევთ სასრულ ეფექტებს. მოდი ავირჩიოთ მაგალითად ამ შემთხვევაში სასრულ ეფექტები, აქ ზემოთ შეგიძლიათ ფერებიც აირჩიოთ. ასევე აქ არის საუნდი, ანუ კლავიატურის შეხების ხმები, რომელიც ამ აპლიკაციას მოყვება. რის შედეგადაც მივიღებთ ესე ჩედექს. აი, ნახეთ, როცა ვეხები კლავიშებს, არის სხვადასხვა ფერები. მოკლედ, მოდი ახლა აქ ავირჩიო იმ კლავიატურის ფერებს, რომელიც მე მოქვს დაყენებული. გადავიდეთ ეფექტებში. აქ არის რამოდენიმე ეფექტები, აირჩევთ სასრულს, მაგრამ ჩემი ფავორიტი არის IS ეფექტი. ავირჩიო მას, შემდეგ მივიღებთ ესე ჩედექს, აი ნახეთ, მე ეს უფრო მომწონს, ნუ აქ თქვენს სრულვიზია რომ ეს აირჩევთ. ასევე გადავიდეთ პარამეტრებში, შემდეგ ავირჩიოთ წვდომა, თუ შავი კლავიატურა გინდათ. შემდეგ მხედველობის გაუმჯობესება ავირჩიოთ, აქ არის მხედველობის გაუმჯობესება და შემდეგ ავირჩიოთ კლავიატურა დიდი კონტრასტი. გავააქტიუროთ ის, გადავიდეთ მასში და ავირჩიოთ შემდეგ თეთრი ასოები შავ კლავიატურაზე. რის შედეგადაც მივიღებთ ესე ჩედექს, საკმაოდ ლამაზია, მე ეს მაქვს დაყენებული და თქვენს თუ გინდათ შეგიძლიათ დააყენოთ ესეთი ან თქვენი სასრულველი. სულ ეს იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი.